მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასე თემაზე. ტაროს გაშლა ბედნიერებაზე, ფინანსურ კეთილდღეობაზე, სიკეთის და სიხარულის მოზიდვაზე. მოდით ვნახოთ აბა, რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის ტაროს, აი ამ ულამაზეს ოქროსფერ ტაროს. თქვენთვის რა ინფორმაცია აქვს, რა ინფორმაციას ინახავს. ტარო გაიშლება სამ ვარიანტად. აი ნახეთ, ეს ერთგვარი ტრანსცენდენტული თამაში იქნება. გავყოფ ეხლა ამ დასტას აი ესე სამ ნაწილად და თქვენ ჩაითქვით თქვენი სურვილი. პირველი: პირადი ბედნიერება. ჩაითვით თქვენი სურვილი, ან აქ. საუბრობთ ბედნიერებაზე, მიმდინარეობს საჯარო გაშლა თქვენთვის ტაროს არხზე. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება მიღებული ინფორმაცია პირდაპირ რეზონირდეს თქვენთან მიმართებაში. საუბრობთ ბედნიერებაზე, ფინანსურ კეთილდღეობაზე, სიკეთეზე და სიხარულზე, სიხარულის მოზიდვაზე. პირველი დასტა აი აქედან, ვინც აქ ჩაიფიქრეთ, ნახოთ აბა როგორ ხედავთ თქვენ ბედნიერებასთან დაკავშირებით. ამას შეხედეთ. ბედნიერება, ტუზის მონეტა. აქ არის ახალი წამოწყება, ახალი ყველაფერი, ახალი დაწყება, რაღაც საწყისი. ეს არის ტუზის მონეტები, სადაც ჩანს ძალიან ისეთი ბედნიერების გზა. მრავალმხრივი არკანია, მოკლედ ეს არის კმაყოფილება, მიღწეულით ტკბობა, გესმით? აი ვისაც აქვს ჩაფიქრებული, რომ ამ პირად ურთიერთობაში მიაღწიოს რაღაც დაოჯახებას და ბედნიერებას, აი ეს არის ამაზე პასუხისმგებელი, აი ეს არკანია ამ ინფორმაციით. ბედნიერება, მოდით ვნახოთ ეხლა, განვავრცოთ ამაზე ინფორმაცია. თუ გადავიდეთ მეორეზე, მეორეზე, ვინც მეორეში ჩაიფიქრეთ, ეს პირად ურთიერთობაზე, თქვენს პირად ურთიერთობაზე, ვინც მეორეში ჩაიფიქრეთ, აბა ვნახოთ რა პასუხია. მეორეში, ნახეთ, არის პერსპექტივა, მაგრამ არა იმ პერიოდში და არც ისე სწრაფად, როგორც თქვენ გინდათ. რაღაც უნდა მოიმოქმედოთ, რაღაცეები მოხდება, რაღაცა ბარიერების გადალახვა მოგიწევთ, მაგრამ აუცილებლად დადგება ის ბედნიერი მომენტი, რომელიც თქვენ გინდათ. სიტუაცია გაფიქრებთ, ჩაფიქრებული ხართ, ყველაფერი ისე ვერ არის, როგორც თქვენ გინდათ, მაგრამ საბოლოოდ თქვენ მაინც მიიღებთ აი სასურველ შედეგს, რაც უკავშირდება პირად ურთიერთობას, პირად საკითხებს. და მესამეში, აი აქ ვინც ჩაიფიქრეთ, ვნახოთ აბა თქვენი პირადი ურთიერთობა როგორ ჩანს. აი აქ ჩანს ესეთი სიტუაცია, ესე იგი გაშლა ორივე სქესის წარმომადგენელს ეხება, როგორც მამრობით, ასევე მდედრობით, ქალბატონებს, მამაკაცებს. სიტუაცია, რომელიც მოითხოვს უფრო მეტ მოტბინებას, მიტევებას და უფრო მეტ გრძნობებს. სადაც მეტი გრძნობა, იქ მიტევებას უფრო ადვილია, ხო? აქ ჩანს ადამიანი უკმაყოფილო ურთიერთობით. მოდით გაშალეთ შუბლი, გაიღიმეთ, გამოასხივეთ პოზიტივი, ხო? უფრო უკეთესად წავა თქვენი პირადი საკითხები, უფრო კარგად და ბედნიერად იგრძნობთ თავს, დამერწმუნეთ. ეს თქვენთვის არის ეს ინფორმაცია და რჩევა ტაროსგან. გაიღიმეთ და მიიღეთ სიყვარული, რომელიც მოდის თქვენ ცხოვრებაში. ეს პასუხი მათთვის, ვისაც აინტერესებს აი პირად საკითხებთან როგორ განვითარდება, როგორ იქნება თავის რომანტიკული ურთიერთობა და ასე შემდეგ. გაიღიმეთ, მეტი სიყვარული გამოამჟღავნეთ. ეხლა ვნახოთ შემდეგი შეკითხვა.
შემდეგი შეკითხვა ფინანსურ კეთილდღეობაზე, ტაროს გაშლილ ფინანსურ კეთილდღეობაზე. ფინანსურ კეთილდღეობაზე ნახოთ აბა 1 2 აი ეს ფინანსურ კეთილდღეობაზე ხედავთ. Ам მესამე არ ჩანს კონი ხო? აი ნახეთ. პირველი, მეორე და მესამე. პირველი, მეორე და მესამე. ჩაიფიქრეთ, პირველი. პირველი, ისე იგი ფინანსური კეთილდღეობა, ვისაც აინტერესებს. ისე იგი საუბრობთ მიმდინარეობს ტაროს არხზე, საჯარო გაშლა, ასე თემაზე. ტაროს გაშლა ბედნიერებაზე, ფინანსურ კეთილდღეობაზე, სიკეთისა სიხარულის მოზიდვაზე. პირველ ჯგუფში ვინც ჩაიფიქრეთ, აბა ნახოთ. ნახეთ. ფინანსური კეთილდღეობა, ტრიუმფალური სვლა. რაღაცას აღწევთ, კრეატიული იდეა, რომელიც კრეატიული იდეა ან თქვენი წამოწყებული საქმე, რომელიც მოგიტანთ კმაყოფილებას, გამარჯვებას. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს გამარჯვება მარტო თქვენი მონაპოვარი არ არის. არ დაივიწყოთ ის ადამიანები, ვინც დაგეხმარნენ აი ამ გზაზე, რომ თქვენ მიგეღწიათ ამ გამარჯვებისთვის. და წარმოთქვით მადლიერება სამყაროს და ღვთის მიმართ, რომ თქვენ გახდით ღირსი აი ამ გამარჯვების. შემდეგ, ვინც აქ ჩაიფიქრეთ ფინანსურ საკითხებზე, აბა ნახოთ. ფინანსურ საკითხებზე. თქვენ ძალიანაც აკონტროლებთ სიტუაციას, თქვენს ხელშია, თქვენ ხართ წამყვანი ამ სიტუაციაში. თქვენზეა დამოკიდებული ყველაფერი, როგორ იქნება თქვენი ფინანსური მდგომარეობა, თქვენი სიბრძნე, თქვენი ჭკუა, თქვენი გონება, თქვენი დიპლომატია. ეს ყველაფერი არის თქვენში და თქვენ უბრალოდ არ აქვთ უფლება, რომ არ გამოიყენოთ აი ეს ღვთის საჩუქარი, ეს ჭკუა და გონება, ეს დიპლომატია, ეს მიდგომები. თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერი სიტუაცია ან პიროვნება წამოიყვანოთ თქვენი ინტერესების მიხედვით. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, პასუხი არის კი, თქვენი ფინანსური კეთილდღეობა არის გარდაუვალი და ის არის ძალიან ახლოს, შეიძლება უკვე იმყოფებით კიდევაც აი ამ მდგომარეობაში, წარმატებული ადამიანის მდგომარეობაში. შეგიძლიათ დაასკრინოთ და შეინახოთ. აგრეთვე პირველი ვარიანტისთვის, აი ნახეთ. შეგიძლიათ ეს ვისანაც ამოვიდა ეს არკანი, იმანას დაასკრინოთ და შეინახოს. ეს არის ინფორმაციები. არკანი რა ნიშნავს თვითონ სიტყვა არკანი? ყოველი არკანი შეიცავს განუმეორებელ უნიკალურ ინფორმაციას, პროგრამას, რომელიც იმუშავებს თქვენთან მიმართებაში. ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს. ვინც ახლა მოირჩია ეს ვიდეო და ვინც ახლა მიყურებს მე, დიდი ალბათობით მათზე რეზონირდება ეს ინფორმაცია. შემდეგ მესამე. მესამე, აი აქ. ნახოთ, ესე იგი საუბრობთ ფინანსურ კეთილდღეობაზე. რამდენად არის შანსი თქვენთვის ფინანსური კეთილდღეობის? უნიკალური არკანი ამოვიდა პირადად თქვენთვის. ფინანსები, მონეტები წავსახართ, ნახეთ, გიმართლებთ საქმიანობაში. თქვენ სავარაუდოდ ქალბატონი ბრძანდებით. შეიძლება პირად საკითხებში არ გაგიმართლოთ, მაგრამ კარიერაში გიმართლებთ უზადოდ. წყინვალეთ. წყინვალეთ წავა თქვენი საქმიანობა ფინანსური განხეთ, ფინანსური მიმართულებით. ესეც შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახოთ ეს ფოტო თქვენს მობილურში და ეცადეთ, რომ საერთოდ აი ეს არკანები არაჩვენოთ ხალხს. ეს არის თქვენი ინფორმაცია. ხო, ესე იგი სამი ვარიანტი განვიხილეთ, როგორც პირადი საკითხები, ასევე ფინანსური და მესამე. ტაროს გაშლა ბედნიერებაზე, ფინანსურ კეთილდღეობაზე, სიკეთის და სიხარულის მოზიდვაზე. ნახოთ აბა. სიკეთის და სიხარულის მოზიდვაზე. სიკეთის და სიხარულის მოზიდვაზე. აი ესე. ახას ისეც ნაირათვე ჩაიფიქრეთ, როგორც წინა ორ ვარიანტში. პირველი, მეორე და მესამე ჩაიფიქრეთ.
პირველი. ესე იგი, ტაროს გაშლა სიკეთის და სიხარულის მოზიდვაზე. სიკეთის და სიხარულის მოზიდვაზე. აქ საჭიროა მეორე არკანის ამოღებაც. კი ბატონო. აი სიკეთის და სიხარულის მოზიდვაზე. თქვენი მხნეობა, თქვენი ენერგია რაღაცა მთავრდება და რაღაცა იწყება. თავდება რაღაც ცუდი, რაღაც წარსულში, რაც უნდა გაუშვათ და იწყება თქვენთვის ახალი ხნე, ენერგიული რწმენით და იმედით სავსე არკანი ამოვიდა ინფორმაცია, რომელიც არ გაძლევთ საშუალებას, რომ ჩარჩეთ წარსულში, წინ მომავლისკენ იმედიანი ნაბიჯებით გადადგით, სამყარო მხარს გიჭერთ, სამყარო თქვენს მხარეს არის და აქვე ჩანს მაგიური შესაძლებლობები, თქვენი უზარმაზარი, ცეცხლოვანი შესაძლებლობები, რაღაცა ნიჭი გაქვთ, რაღაცა მისწრაფება გაქვთ, რაღაც სამყაროდან მხარდაჭერა გაქვთ. მოკლედ თქვენია ეს ინფორმაცია. შეგიძლია დასკრინოთ და შეინახოთ. ესე იგი, ტაროს გაშლა სიკეთის და სიხარულის მოზიდვაზე და ასეთი სიხარული და ასეთი გამარჯვებული გევლოთ. მეორე, ტაროს გაშლა სიკეთის და სიხარულის მოზიდვაზე ნახოთ. სიკეთის და სიხარულის მოზიდვაზე. ტუზი მონეტების, მონეტების ტუზი ამოვიდა აქ. რა თქმა უნდა, მიზნის მიღწევა ჩანს, ყვავი, ბარაკა, წარმატება, ნებისმიერი სიტუაცია. ტუზია, ხალხო, ტუზია, უმაღლესი არკანია ეს ტაროში. სურვილების ასრულება სიკეთის და სიხარულის მოზიდვა, რა თქმა უნდა, მომავალში. მომავალში თქვენ გელოდებათ დიდი წარმატება, დიდი სიხარული, დიდი ბედნიერება. და მალე შემოსულიყოს ეს ბედნიერება თქვენ ცხოვრებაში. შეგიძლია დასკრინოთ და შეინახოთ ეს არკანი, როგორც გზამკვლევი, როგორც პროგრამა, რომელიც აი ერთგვარი გზის გამნათებელი იქნება თქვენ ცხოვრებაში. მესამე, ვინც აქ ჩაიფიქრეთ, აი აქ. ესე იგი, ტაროს გაშლა სიკეთის და სიხარულის მოზიდვაზე. სიკეთის და სიხარულის მოზიდვაზე. აქ ჩანს რაღაცა წარსულის გადმონაშთი, ნეგატივი. კი ბატონო, კონფლიქტურად ხართ და განიცდით აი ამ ურთიერთობას და გირჩევთ, რომ წარსულიდან გამოხვიდეთ. კი ბატონო, აი აქ ჩანს თქვენი ჩაციკლული ხართ რაღაც, აი წარსულზე. წარსულიდან გამოდით საყვარელო. გამოდით წარსულის ფიქრებიდან და ყველაფერი გრძელდება, ცხოვრება გრძელდება. ეს არ გვინდა, დავტოვოთ აი ეს. დავტოვოთ ეს. გაიღიმეთ, გაიღიმეთ, ჩემო კარგებო, გაიღიმეთ მეტი პოზიტივი. ტარო ითხოვს და სამყარო მეტ პოზიტივს თქვენგან. გაშალეთ ხელი და დაიწყეთ აქტივობა. ნუ ხართ უმოქმედოთ, იაქტიურეთ. თქვენ საქმიანობას, თქვენ სიკეთეს, თქვენ სიხარულს ხოლოდ თუ მოახერხებთ თქვენი პოზიტივით, თქვენი სიხარულით. რასაც მოიზიდავთ, ის მოვა. სამყარო სარკისებური პრინციპით მუშაობს. დაბოღმილი შეხედავთ სამყაროს, ბოღმა მოვა და უსიამოვნება მოვა. სიხარულით შეხედავთ ყველანაირ მოვლენას, სიხარული მოვა. ამიტომ აქედან გამომდინარე, ჩვენ თვითონ ვიზიდავთ მოვლენებს, ჩვენ თვითონ. სადეთ დააგვირდით, არ გაინტერესებთ? სადეთ? აფირმაციები წარმოთქვით. მე ვარ წარმატებული, მე ვარ ბედნიერი. ჩემი ყოველი დღე არის ბედნიერი, ყოველი ახალი დღე არის წარმატებისა და სიხარულის მომტანი. სამყარო ზრუნავს ჩემზე, უფალი ზრუნავს ჩემზე. წარმოთქვით ეს სიტყვები, გაძლიერდით, რწმენაში იყავით, რწმენით იცხოვრეთ და ყველაფერი რადიკალურად შეიცვლება. ამას თქვენ თვითონ ნახავთ და მე რეიტყვით, რომ რამდენად მართალი ყოფილვარ. კარგით შემოკარგებო. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ მისმინეთ, რომ იყავით ჩემთან ერთად. ვინც ხართ სტუმრის სტატუსში შემოსული, გამოიწერეთ ტაროს არხი. ვისაც გამოწერილი გაქვთ, მათაც დიდი მადლობა. უღრმესი მადლობა თქვენ ყველას, უღრმესი მადლობა, რომ ისმენდით, რომ მიყურებთ, რომ იწერთ ტაროს არხს. დალაიქეთ ვიდეო ქვემოთ, დააწკაპეთ ეს მოწონება, ერთგვარი მადლიერება თქვენი მხრიდან, რომელიც არის აუცილებელი პირადად თქვენთვის, როგორც მადლიერების გამოხატულება სამყაროს მიმართ და ასეთი მშვენიერი ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. ეს მადლიერება აუცილებელია ტაროსთვის, რომ უკეთესად და ზუსტად იმუშაოს თქვენთან მიმართებაში. მადლიერება არ მაწყენდა მეც, რა თქმა უნდა, უფრო მეტი სამოტივაციო და ყოველდღიურად გავშალოთ თქვენთვის აი ესეთი საჯარო, ძალიან პოზიტიური და იმედის მომცემი ვიდეოები
და მადლიერება აუცილებელია ტაროს არხის წარმატებისთვის და განვითარებისთვის. Რა შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო ნებისმიერ თემაზე. თქვენ იქნებით შემკითხველიც და პასუხის მიმღებიც. მე ვიქნები მხოლოდ შუამავალი. გისურვებთ ბედნიერებას, წარმატებას, დიდ სიყვარულს, დიდ სიკეთეს და ღვთის ფარველობას. მომავალ შეხვედრამდე.